მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი და ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი საჯარო ტაროს საჯარო გაშლები, პროგნოზები, ინფორმაციები, ზოგჯერ პირდაპირი ჩართვებიც გვექნება და გვაქვს. და დღეს მინდა შემოგთავაზოთ ურთიერთობის ფარული მხარეები, გრძნობები, ემოციები, საითმიდი სიტუაცია. მოდი, თქვენს წინაშე არის აი ესეთი ტარო, ჯეინ ოსტინის ტარო, ცნობილი მწერლის შემოქმედების მიხედვით შექმნილი დასტა. და ჩვენ მე შემოგთავაზებ ახლა აი ამ ტაროზე, ტაროს ინფორმაციას ასეთ თემაზე: ურთიერთობის ფარული მხარეები, გრძნობები, ემოციები, საითმიდი სიტუაცია. ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. ნახოთ აბა, რა ინფორმაციას ინახავს თქვენთვის აი ეს მშვენიერი დასტა. რა ინფორმაციას ინახავს ურთიერთობის ფარული მხარეები? პირველი ვარიანტისთვის: დარჩით, მიყურეთ, მომისმინეთ ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება ეს ინფორმაცია თქვენთვის იყოს, ვინც მიყურებთ. როგორ ხედავს ურთიერთობას? პირველი შეკითხვა ასეთი იყოს: როგორ ხედავს ურთიერთობას? თქვენს ურთიერთობას როგორ ხედავს? თქვენი კმაყოფილება ჩანს, სისავსე ჩანს გრძნობების და შინაგანი სულიერი ზეიმი. ვნახოთ, აქ ჩართულია მენტალური მხარე, ადამიანების წყვილის მენტალური მხარე. ორიანის თასები. არ არის დიდი ხნის დაწყებული ეს ურთიერთობა, ეს არის ახალი დაწყებული ურთიერთობა, ახალი გაცნობა, რომელსაც მშვენიერი დასაწყისი აქვს, მინდა გითხრათ. მშვენიერი, მოგწონთ ერთმანეთი, მოგწონთ ერთმანეთის აზრები, ფიზიკურადაც მოგწონთ ერთმანეთი. ვნახოთ, და აი ეს იწვევს თქვენს შინაგან აღფრთოვანებას რაღაცნაირად, რომელსაც ვერ ფარავთ. ვნახოთ აბა, მისი გრძნობები ამ ეტაპზე ჩანს, მისი გრძნობები, აი ფრიად, ძალიან ძალიან ძლიერი გრძნობები, მოწონება, აი ყველანაირად ფორტუნა, რაც ვსავარე, ფორტუნა თქვენს მხარეს არის. ეს თითქოს მოიაზრება, რომ თქვენი ბედია. ხედავთ რა ულამაზესი არკანი ამოვიდა, ათიანის თასების, და ამასთან ერთად ფორტუნა, ბედის ბორბალი. ეს თქვენი ბედია, ეს პიროვნება. აბა ვნახოთ, ურთიერთობის ფარული მხარეები. ურთიერთობის ფარული მხარეები. სამიანი თასები. ურთიერთობის ფარული მხარეები, როგორც აღნიშნე, ეს არის ძალიან ძალიან უმაღლესი ურთიერთობა მენტალურ დონეზე, ინტელექტუალურ დონეზე, გესმით? და აქ არ ჩანს რაღაცა ესეთი ფიზიკური ტოლვა, პირველ რიგში აი ზოგიერთი წყვილები მაგედად წინა პლანზე აყენებენ სექსი, ინტიმი და ასე შემდეგ, მაგრამ აქ აი ეს შეხვედრა არის ინტელექტუალურ დონეზე. ჯერ ინტელექტი და შემდეგ სხვა რამე, აი ამ წყვილისთვის აი ესია პრიორიტეტულად. აი ნახეთ, სამიანი თასები, ორიანი თასები, ათიანი თასები. ინტელექტი ზელფს ამ ურთიერთობაში. გრძნობები, ემოციები, ვნახოთ აბა, მაწვილის გრძნობები. ეს არის ერთი წამით აწვილის გრძნობები თქვენს მიმართ არის აწვილის გრძნობები, ძალიან ძლიერი, ძალიან საინტერესო, და ის გაგვირდებათ, როგორც აი თქვენ მისთვის ხართ რაღაცა ესეთი მოსაფერებელი თოჯინასავით, რაღაცა გეფოფინებად, რაღაცნაირად გეფერებად, მისთვის ხართ ძალიან ძვირფასი.
ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე ესე ჩანს. ემოციები. ემოციები, აბა ვნახოთ. ოთხიანი სხმლები ამოვიდა. აქ რაღაცაშია საქმე. შემთხვევით მესამე პიროვნება არ ჩაერთოს, მესამე პიროვნება, მესამე ქალბატონი სავარაუდოდ, რომელიც ცოტა არ იყოს აამღრევს ამ თქვენს ურთიერთობას, მაგრამ სადაც ძლიერია გრძნობები, იქ ვერაფერი ვერ მოერევა. ეს გახსოვდეთ. საითმიდის სიტუაცია, ვნახოთ აბა, საითმიდის სიტუაცია. საითმიდის სიტუაცია ჩემოკარგებო. ეს არის შვიდიანის თასები. ოცნებებში ხართ თქვენ, ოცნებებში, რომ აი ასე ვიქნებით, ასე ვიქნებით და ასე ვიქნებით, ასე დავიწერთ ჯვარს, ასე მოვაწერთ ხელს და ასე შემდეგ. არ გინდათ ეს ოცნებები? აბა ვნახოთ, რამდენად არის პერსპექტივა რეალურად სინამდვილეში თქვენი ერთად ყოფნის. აი ნახეთ ბედნიერების მოლოდინში. ეს ხართ თქვენ? ბედნიერების მოლოდინი, ცხრიანი თასები. მე მგონი ხედავთ, რომ აი აწითლებულია პირდაპირ, აი თქვენი არგანები შეხედეთ. ერთი, აი ეს კვერთხები ამოვიდა, კვერთხები და ეს სამიანი, სამის კვერთხები ამოვიდა. კვერთხების სამი, ეს არის მოლოდინის რეჟიმი. და მინდა გაჩვენოთ ახლავე. აწევა მობილურს და გაჩვენებთ. აი ნახეთ, აწითლებულია თქვენი პირველი ვარიანტისთვის. სულ თასები, სულ გულები, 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 გრძნობები, რომანტიკული შეხვედრები. აი ესე გამოიყურება პირველი ვარიანტისთვის. და ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე. ურთიერთობის ფარული მხარეები, გრძნობები, ემოციები, საითმიდის სიტუაცია. და მოდით ვნახოთ 2022 წელში. 2022 წელში როგორ ხედავს ჯეინ ოსტინის ეს დასტა თქვენს წყვილს, თქვენს ურთიერთობას, როგორ ხედავს? აბა ვნახოთ. ვაუ, ამოვიდა მზე. აი ჩემოკარგებო, ნახეთ. თქვენი მონდომება ამ ურთიერთობის შენარჩუნებისთვის გამოიღებს შედეგს და მზე, რომელიც არის ყველაფრის მანათობელი და ყველაფრის როიტყვენ ენერგია, საწყისი. საწყისი, ცეცხლოვანი ენერგია, გამანათებელი და არ ვიცი, მზის გარეშე არაფერი არ იქნებოდა ალბათ ცოცხალი არსება. მზე როგორც მამოძრავებელი ენერგია და აი ცხრიანი კვერთხები აქ ჩანს, უზარმაზარი ენერგია, რომელიც ეხმარება ამ თქვენს ურთიერთობაში, შენარჩუნებაში და განვითარებაში. და ვნახოთ აბა საბოლოოდ დაოჯახების პერსპექტივა. დაოჯახების პერსპექტივა. მერე სასწაულია მართო. დაოჯახების პერსპექტივა. ესე იგი, აი არ ვიცი, პირდაპირ ზღაპრული, ზღაპრული არკანები ამოვიდა. აი ზღაპრული ვიღაცა, ვიღაცა 2022 წელში, აი 100%-იანი ოჯახდება და ბედნიერდება. 100%-იანი. მე ასეთი სულ გულები და სულ ესეთი, ნახეთ, შეხედეთ. მე კარგად ავჩეხე, კარგად აგურიე ეს დასტა, ჩვენებად კარგად. ისე რომ სპირალი ნამდვილად არ არის, მართლა ამოვიდა აი ესეთი არკანები პირველი ვარიანტისთვის. ეხლა ვიზედაც რეზონირდება, ის მიხვდება. მიხვდება თვითონ, ვიზედაც ვსაუბრობ. ეს ისეთი სპეციფიკური ინფორმაცია ამოვიდა, ეს ყველაზე არ რეზონირდებოდა. ეს ისეთი ერთმანეთზე მიწყობილი, ჯაჭვისებურად რაღაც ისეთი შინაარსიანი და აი ბევრი ფიქრობს, რომ ხელოვნურად დავაწყე ეს არკანები. ისეთი არკანები ამოვიდა. ძალიან მიხარია, ძალიან მიხარია. ეს არის მთელი პროგრამა.
პროგრამა წარმოგვიდგინა ჩვენ ამ დასტამ, ეხლა, კონკრეტული ადამიანებისთვის, რომ ამ პროგრამამ უნდა იმუშაოს, მათი მომავლის აი ესეთი ბედნიერად წარმართვისთვის. ეხლა მეორე ვარიანტისთვის ვნახოთ აბა, მეორე ვარიანტისთვის რა ინფორმაცია აქვს ჯეინ ოსტინის ტაროს ურთიერთობის ფარული მხარეები. აბა ვნახოთ. ურთიერთობის ფარული მხარეები. თითქოს ურთიერთობა რაღაცა წარსულში ჩანს, თითქოს დაპაუზებულია ეს ურთიერთობა. რაღაცა გულის წყეტა ჩანს. თქვენ გონიათ რომ ეს ურთიერთობა დამთავრდა, მაგრამ არა ჩემოკარგომ, ეს ურთიერთობა გრძელდება, ისევ არ არის ეს დამთავრებული. აბა ვნახოთ ფარული გრძნობები. ფარული გრძნობები, რომელიც ეს რა არის? ეს არის სამიანის ხმლები. სამიანის ხმლები, თითქოს რაღაცის დასასრულია, ეს სიყვარულის დასასრული. მოდით ვნახოთ ამ ურთიერთობის განახლება, რაღაცა რეანიმაცია. აბა ვნახოთ თუ თუ არის შესაძლებელი და თუ გაქვთ შანსი. შანსი, რატო ხართ თქვენც ასეთ რაღაცნაირად განაწყენებული და აი გვერდზე გვერდით იყურებით და საით იყურებით, საინტერესოა. საით იყურებით, შეიძლება აქეთკენ მოიაზრებოდეს თქვენი ბედი. აბა ვნახოთ, ეს კიდე წარსული იყოს. აბა ვნახოთ. აი და ასეც არის. თქვენ საითაც იყურებით, აი საით იყურებით, ნახეთ. ხედავთ მე მგონი, ხო? ერთმანეთს უყურებენ ეს ქალბატონი და ეს მამაკაცი. აი აქეთ იყურებით თქვენ. და რაც შეეხება აი ამას, ეს საერთოდ აღარ გაინტერესებთ. ეს არის წარსული. და აი ეს არის თქვენი მომავალი. მოდით ნახოთ აი ამ ვაჟის გრძნობები თქვენს მიმართ. ამ ვაჟის გრძნობები თქვენს მიმართ. ბედნიერი ინფორმაცია, მოდის გადავირი. რა კარგი ინფორმაციები მოდის. ეს არის ღვთის მადლი. ეს არის ბედი, რომელიც ღვთის საჩუქარია თქვენთვის. ღვთის საჩუქარი შეიძლება ითქვას. აი ვიზედაც ეს რეზონირდება რა ბედნიერია. და ვნახოთ აბა საით მიდის სიტუაცია. საით მიდის სიტუაცია. სიტუაცია მიდის, ეს არის დაოჯახებისკენ, ეს არის ოჯახის ქალბატონი. საით მიდის სიტუაცია. საით მიდის სიტუაცია და ნახეთ საითაც მიდის, ალბათ თქვენ თვითონ მიხვდებით. სიტუაცია, აბა ნახოთ საით მიდის. ეხლა პერსპექტივა, პერსპექტივა ამ წყვილის დაოჯახების. პერსპექტივა. ოღონდაც არ იჩქაროთ. ამ სიჩქარემ არ გააფუჭოს თქვენი ურთიერთობა. არ იჩქაროთ. არ იჩქაროთ, რაღაცა შეჩქაროთ. აბა ვნახოთ, ეს სიჩქარე ხომ შვიდობიანად გამოგადგებათ თქვენ. აქ ჩანს სურვილი ამ მამაკაცის, სურვილი. თქვენთან, აი რო ვიტყვენ, ინტიმური ურთიერთობის სურვილი აქვს ამ მამაკაც ძალიან დიდი. შეიძლება ამ ურთიერთობამ გააფუჭოს თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა. ამიტომ არ იჩქაროთ. თქვენ მაინც შეიკავეთ თავი უგაცრავად ასე თემაზე, რომ იწევს ლაბარაკი. იმიტომ რომ რაღაც აი აქ ისე გამოჩნდა შემაფერხებელი, აი ეს სიჩქარე. გესმით, ის თუ იმპულსორია, მაშინ თქვენ შეიკავეთ თავი. თუ გინდათ რომ მოხდეს ეს ამბავი. და აი ნახეთ, აქ ჩანს ორივეს სისავსე, ენერგიებით სისავსე, ორივეს ლტოლვა. Ну რაღაცა სასაული, მე რა ვიცი, თქვენ რა გაგაჩერებთ აწი. რა გაგაჩერებთ, არ ვიცი. და მოდით აბა ბოლოს დავსვათ ესეთი შეკითხვა. ამ ურთიერთობის დაოჯახება მინდა მე, რომ დაოჯახებას მივახციოთ, ხო? აბა ვნახოთ, დაოჯახება. მოდით კარგით, მაშინ აქ შევიკავებ თავს. აქ შევიკავებ თავს, იმიტომ რომ შვენიერი კარგი ინფორმაცია და აი ეს კი არ მომეწონა თქვენი აჩქარება. ბოლომდე მიგიყვანოთ, კარგი იქნებოდა ეს ამბავი. აი როგორიც გამოჩნდა, ნახეთ. აი ჩანდა ასეთი სიტუაცია. აი ესეთი.
აინახეთ და ამ დროს ამოდის აი ესეთი ლტოლვა, სადღაც მიქრი ხართ ორივე და ძალიან დიდი ენერგიები, აი ორივეს ენერგიები ჩანს რაღაცა სასწაულად დიდი. აი ეს არის ტუზის კვერთხები, კვერთხის ტუზი. ხო, ну აქ აშკარად ჩანს რაღაცა ფიზიკური ლტოლვა და აი როგორ გაგრძელდება აი ეს ფიზიკური ლტოლვა, საით გადაჭრის ამ საქმეს, აი ეს უკვე სხვა თემა და ამიტომ ეხლა ნუ მომთხოვთ ამას, იმიტომ რომ ეს უკვე პერსონალური გაშლის თემაა, გესმით? ხო, და ჩვენ კიდევ საუბრობთ ასეთ თემაზე. ჩვენ საუბრობთ ასეთ თემაზე. ორი ვარიანტის ის ურთიერთობის ფაროლი მხარეები, გრძნობები, ემოციები, საით მიდის სიტუაცია. სიტუაცია მიდის ძალიან კარგად, ვთქვათ, ჩვენ თვითონ ძალიან ხშირად ვაბუჭებთ ხოლმე რაღაც რაღაცეებს, სიტუაციებს და აი ეს არის ზუსტად, რომ სიბრძნე გვაკლია და წინდახედულობა. მეორე ვარიანტი მინდა გითხრათ, ძალიან კარგად მიდის ყველაფერი და აი აქ დიდი სიბრძნე უნდა გამოიჩინოთ. თუ ანალოგიური სიტუაცია თქვენთან მიმართებაში ხდება, ანუ თუ რეზონირდა ეს რაც ვთქვი, მაშინ ისიც გაითვალისწინეთ, რა შეიძლება მოხდეს, ხო? და ამიტომ ფრთხილად იყავით. აი ესეთი იყო მეორე ვარიანტი. თქვენთვის გაიშალა ჯეინ ოსტინის დასთა და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. ურთიერთობის ფარული მხარეები, გრძნობები, ემოციები, საით მიდის სიტუაცია. გამოხატეთ თქვენი მადლიერება, ჩემოკარგებო, ვიდეოს ქვემოთ დააწყაბეთ და ლაიქეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, როგორც შემკითხველისთვის, იმიტომ რომ შეკითხვით, თქვენ სმაგივრად შეკითხვებს ვშავდი მე. ეს მადლიერება აუცილებელია ტაროსთვის, რომ მან უკეთესად იმუშაოს და სულ უფრო და უფრო უკეთესად იმუშაოს ყოველ ჯერზე. ეს მადლიერება აუცილებელია ჩემთვისაც, როგორც სამოტივაციოდ, რომ უფრო საინტერესო ვიდეოები და საჯარო გაშლები მოგაწოდოთ. და აგრეთვე ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის არის აუცილებელი ეს მადლიერება. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. მომავალი ახალი წელი ყოფილიყოს თქვენი გაბედნიერების და სურვილების ასრულების წელი. მომავალ შეხვედრამდე. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, ვიდეოს ქვემოთ არის მოცემული და წერია იქ ინფორმაცია ყველაფერზე. შეგიძლიათ დამეკონტაქტოთ, გამესაუბროთ პირადად და გაიგოთ უფრო დაზრულებით, რაც გაინტერესებთ. მომავალ შეხვედრამდე.